ანიკო გენაცვალე. მე ცალკე ოთახში ვარ. ოთახი თბება. კარგად ვარ. ისე ძალიან მოსაწყენია აქ. ძლივს ვჩერდები. ფული მივიღე. სად გქონდა ახლა ასე სახელდახელოდ? ალბათ ისესხე. 1941 წელი. აბასთუმანი. ანიკო ვაჩნაძეს ლადო ასათიანისგან. 24 წლის პოეტი ამ დროს უკურნებელ სენს ებრძოდა და ამ დროისთვის უკვე სავსებით დავაშკაცებული თავის უკანასკნელ სიმღერას მღეროდა. მერე მან თავისი სიცოცხლით, შემოქმედებით და ნაადრევი სიკვდილით მთელი თავისი თაობის ბედი განასახიერა. ეს მერე. მანამდე კი მოკრძალებით შემოვიდა ქართულ პოეზიაში. მერე ეს კაცი თვითონ იქცა ლექსად. მანანა ასათიანს გონია, რომ მამა ახსოვს. სიცხიანი, გამხდარი, მწოლიარე, მაგრამ მეოცნებე. ხან კი ფიქრობს, რომ ასე ცოცხლად მამას დედის მოგონებებიდან იხსენებს. თუმცა მთელი ცხოვრება ლადოს ნათელ მზერას გრძნობს. ჩვენ ცხოვრობდით ძერენისის ქუჩაზე სამ ნომერში, სადაც ლადოს აბრაც იყო კაკრული, რომელიც მერე კაქრა მოიპარეს თუ რა. სამსართულიანი სახლი იყო და რკინის ეს მოაჯირი მოყვებოდა ამ სახლს და ფანჯარა, კარს ჰქონდა ფანჯარა შუშის. იქიდან გადაწევდა ხოლმე ფანჯარას და იქიდან დამანახებდა ხოლმე ლადოს და ერთხელ მომფერებია შევუყვანივარ, მე ბებიასთან მისდებოდი იქვე ახლოს, დედა ჩემის დედასთან, ხო და რაღაც ეს მახსოვს რაღაც ნათლად, იცით, რომ მომეფერა თითქოს, ალბათ მონაყოლისგან, თორე რა შეიძლება ხა 2 წელი ბავშვს ახსოვდეს. იქ მამისეული ის ჰქონდა, იცით, თარო, ბამბუკის ხისგან თარო და მისი წიგნები იყო. ერთი ინსტრუმენტი იდგა, რატომღაც დედას ჰქონდა ნაყიდი, რომ ნუ შევეყვანე მუსიკალურში და ტახტი და ერთი საწოლი მაგიდა. სულ ეს იყო მისი ავადმყოფობა. თავთან საწერ კალამი და რვეული ედო. ლადო ასათიანი 1917 წლის 14 იანვარს ქუთაისში დაიბადა. მისი მშობლები მელქისედეკ ასათიანი და ლიდა ცკიტიშვილი პედაგოგები იყვნენ. ბავშვობა ცაგერის რაიონის სოფელ ვარდნალაში გაატარა. პოეზიის სიყვარული მამისგან გამოჰყვა. მექი ასათიანი ლხინის დროს სადღე გრძელოებს ყოველთვის ლექსად ამბობდა. მამიდა ნინო ასათიანი ყოველ საღამოს უკითხავდა პატარა ლადოს და მის და-ძმას საქართველოს ისტორიას. ბავშვობაში განცდილი სითბო მოგვიანებით პოეტის ტრიქონებში ჩაიღვრება. მანამდე კი ჯერ ცაგერის სასოფლო-სამეურნეო ტექნიკუმს დაამთავრებს. მერე ქუთაისის პედაგოგიური ინსტიტუტის სტუდენტი გახდება. 1936 წელს კი გაზეთის რედაქციას მიაკითხავს და პირველ ლექსს ჩვენ მოვედით დაუბეჭდავენ. აქვე გაიცნობს ნიკა აგიაშვილს და დაიწყება სამაგალითო მეგობრობა. პირველ ლექსს დედას გაუგზავნის და მის წერს, იქნება უკეთესებიც. მერე დედა სათუთად შეინახავს გაზეთიდან ამოჭრილ ორ სტროფს და მომავალ ლექსებს დაელოდება. ამ დროს სტუდენტი ლადო ქუთაისში ძალზე ხელმოკლედ ცხოვრობს ნაქირავე ბინაში. ბევრი წიგნი და კედელზე ვაჟასა და ბაირონის პორტრეტები. 1937 წელი ახლოვდება და მალე მასაც ხალხის მტრის შვილად გამოაცხადებენ. ეს ხატი მამას ნივთებიდან გადარჩა მხოლოდ, რომელიც სულ თან ქონდა. ეს ძეები ბებია ჩემმა ლიდა ცკიტიშვილმა გამოგზავნა და მოქსოვილი ქუდი, რომელსაც სათუთად ვინახავ. ლადოს დედმამა 1937 წელს დააპატიმრეს. მამა მალე გაანთავისუფლეს. დედა კი უზბეკეთში გადაასახლეს. მას ქუთაისის ციხესთან უკანასკნელად მოჰკრა თვალი ლადომ. ლიდა ცკიტიშვილი შავ დახურულ მანქანაში ჩასვეს და მას შემდეგ იგი ახლობლებს აღარ უნახავთ. ლადო ასათიანი კი როგორც ხალხის მტრის შვილი ინსტიტუტიდან გარიცხეს. მხოლოდ ერთი წლის შემდეგ აღადგინეს. მაშინ თითქოს ლექსების წერასაც უკლო. თითქოს ის გაუნელებელი ცეცხლიც მუდამ რომ სწვავდა პოეტს, გაქრა. მაგრამ ეს მხოლოდ თითქოს. ჯერ მისმა სიტყვამ შთაგონების ღადარში უნდა გაიაროს. მისმა მშფოთვარე სულმა უნდა იმღეროს. მისი ლექსი სულიერი მხნეობის მაგალითად უნდა იქცეს. მანამდე კი საცხოვრებლად თბილისში გადმოვა და მალე დაამახსოვრდებათ ამ ჭადარზე მიყრდნობილი და გარინდებული. რუსთაველის პროსპექტის ფილაქანზეც სამუდამოდ აღიბეჭდება ლადო ასათიანის მკრთალი ნაფეხურები. კიროვის ქუჩის დასაწყისში მისცეს ბინა და გაეხარდა, ნათელი და ფანჯრიანი დიდი ოთახი იყო. მისცეს ბინა, გადაიტანა წიგნები პირველ რიგში, ეს თავისი თაროთი და ნელა აპირებდა იმას და უცბად გამოუცხადეს, რომ არაო, ეს არ შეიძლება იმ ბინაში თქვენი ისაო ყოფნაო, იმიტომ რომ მოკლედ არ ვიცი რაღაც უკანონოდ არისო თუ რაღაცაო და უკან და ძალიან ბევრი წიგნი დაკარგა. მწერალთა კავშირში ყოველ დღე დადიოდა თითქმის. ვიღაცაზე ფუნაგორია რო არ ეთქვა რა, ან რაღაცა ლექსი რო არ მიეყოლებინა, ისე არ გამოვიდოდა იქიდან. მაშინ თბილისში პოეტებისა და პოეზიისთვის თითქმის არავის ეცალა. მოგონებებით სიცხით და ოცნებით თვალებანთებულ გამხდარ ჭაბუკზე ძალიან ცოტამ შემოინახა. მოგვიანებით თანამედროვენი იტყვიან, რომ ლადოს დაღლილი თვალები შინაგან სინათლესა და სისპეტაკეს აფრქვევდნენო. ხოლო როცა სამშობლოზე, ფიროსმანზე, ტიციან ტაბიძის პოეზიაზე იწყებდა საუბარს, ამ დაღლილი თვალებიდან გამომკრთალი შუქი მთელ სახეს გაუნათებდაო. რუსთაველის პროსპექტზე სიარული ნუ მომიშალოს ღმერთმა. ვიყო მუდამ ასე მხიარული, ქართველი პოეტი მერქვას. პურის ნატეხი და ერთი ლიტრა ღვინო სიმდიდრედ ჩამithვალეთ, თუ მეტი ვნატრო ან ეს ვითაკილო ვერ ვნახო სამოთხის მთვარე. მხოლოდ დრო და დრო დამარეტიანოს ქაშვეთის შემოხედვა, რუსთაველის პროსპექტზე ხეტიალი ნუ მომიშალოს ღმერთმა. მერე ისინი, ვისაც ახსოვთ, იტყვიან, რომ ეს მაღალი და გამხდარი ახალგაზრდა თითოეული ლექსის ბედს მტკივნეულად განიცდიდა. თუ მასში რამეს შეცვლიდნენ, დაბეჭდვაზე უარს აცხადებდა. ვაჟკაცური გულითადობით გამთბარი მისი სტრიქონები სიცოცხლის შეუპოვარი რწმენით იყო სავსე. 1939 წელს ჯარში გაიწვიეს ლადო ასათიანი. რკინიგზის სადგურიდან მეგობრებმა გააცილეს. მირზაგელოვანს ხევსურული წინდები მიუტანია საჩუქრად. მალე სამხედრო სამსახურიდან ავადმყოფობის გამო გაანთავისუფლეს. იმ წელს პირველად ჩავიდა აბასთუმანში. ლექსებში კი ამ დროსაც ტრადიციულად არსად ჩანს ტკივილი. რა ლამაზია ყველაფერი ამ ქვეყანაზე. აი თუნდაც ეს მოშრიალე ჩვენი ჭადარი რუსთაველზე. გინდა სულ უმზირო და იფიქრო უკვდავებაზეო წერდა. 1940 წელს სწორედ რუსთაველზე გაიცნო მომავალი მეუღლე, ანიკო ვაჩნაძე. მამა მუშაობდა მაშინ ოპერის პირდაპირ მესამე სართულზე ნურჩლენილის რედაქცია იყო. დედა მწერალთა კავშირში მუშაობდა. იქიდან ფეხით მოდიოდა ხოლმე რუსთაველის პროსპექტით და ისე ადიოდა ხოლმე ჭავჭავაძის ქუჩაზე თავის დედასთან. ხო და ხშირად ხვდებოდა მაღალ კაცს და თვალი თვალში გავუყარეთო ერთხელო და დამამახსოვრდაო და მეორე დღეს რომ მოვდიოდიო, ამ ხანაკთან ერთად მოვდიოდიო. ამ დროს ნიკა აგიაშვილი შემხვდაო. ამ დროს ლადომ გამოიარაო და უკვე ნანახი მყავდაო და ნიკამ გაიცანი ეს ლადო ასათიანი არისო. იმ დღეს წერილი გაუგზავნა მწერალთა კავშირში, უფრო სწორედ მეორე დღეს. და სიყვარულის ახსნა იყო. პირველი ნახვით შეყვარება და რატომღაც დავხიეო, ძალიან ლამაზი წერილი იყო და სიკვდილამდე იმას ჯავრობდა, რომ როგორ დავხიე ეს წერილიო. სახლში რო ამოვიდა, დედამისმა უთხრა ბებიამ, ამას რასია ნაცვლიშვილი გახლდათ ბებია და ერთი შენი თავი გამათხოვებინათ, არაფერი არ მინდაო. მაგაზე ადვილი რა არისო, ხვალვე მოგიყვანო სასიძუსო, თუ მოგეწონება გავყვებიო. ბებიაც დაფაცურდა და იმაზე ნავთქურაზე რაღაცები გააკეთა რაც შეძლო. ანიკო შეხვდა ლადოს და ამოიყვანა სადილად სახლში. და სამზარეულოში გამოვიდა და მოგეწონაო და კიო რა ხანში მე ლევან კიკნაძესთან ერთად მოვიდა და კიო რა კარგი კაციაო და ლევანზე უთქვია. არა, ეგ არ არისო ლადო მეორეაო. არა უშავსო, იყოსო, ეგეც კარგიაო. ხო და მერე მალე მოხდა ეს ხელის მოწერა 40 წელში მოაწერეს ხელი. 41-ში მე გავჩდი. შენი მარილი გამოხვეს, შენი წარბების ეშხი, შენსავით გაიშრიალოს, ხმელეთი გადალახოს, ქალობა დაიმკვეხაროს, ცა და ქვეყანა მნახოს, მეტი თუნდ მიწა მეყაროს, სადმე თბილისის ახლოს. შენ შაო სანო შავთვალაო, შავი სამარე გფარავს, ჩემი მანანა აკვანში ხან გაიცინებს, ხან არ. ია და ვარდი ეთრფიან, ეტყვიან იავ ნანას. 24 წლის ასაკში ლადომ უკვე იცოდა, რომ უკურნებელი სენით იყო დაავადებული. უკვე მთაწმინდაზე ასვლაც აღარ შეეძლო. მაგრამ არსად წუწუნი. მოგვიანებით მასზე იტყვიან, რომ ლადო ასათიანის სტილი მისი დროის ახალგაზრდა ქართველი კაცის აზროვნების, გრძნობებისა და მეტყველების სტილია. ასე მსჯელობდნენ მაშინ ცხოვრების ავ-კარგზე, ასე ფიქრობდნენ წარსულსა და მომავალზე, ასე საუბრობდნენ სიყვარულზე. დიდი სიყვარული ჰქონდათ დედას სიკვდილამდე ყვებოდა. ეს და ალბომი აქვს და იქ არის მისადმი მიძღვნილი ლექსი, რა დამავიწყებ შენს ლამაზ თვალებს, რომელიც ამღერებულია მერე. და ყველა პოეტს აქვს მიძღვნილი, გალაქტიონსაც კი აზინებს, ნუ და წაბიძეს ვაჩვენე და გალაქტიონის ხელია მეთქი, კი, გალაქტიონის ხელია და მერე ყველა ლექსზე ლადოს მინაწერია, გარდა გალაქტიონის ლექსისა. თავისი ორი ლექსი არის ჩაწერილი და ამოტიფრულია სხვათა შორის როგორ გააკეთებინა ეს ალბომი, არ ვიცი, ოქროსფერი ასოებით. აბასთუმანში პატარა გალია, სახლია მთის ძირში მიდგმული. ამ სახლში წაბლისფერთმიანი ქალია, დიდბუნებოვანი და დიდგული. აბასთუმანი, ხაბასთუმანი მზემ ფანჯრებიდან შემოანათა. ჩემი საწოლი და სასთუმალი, ჩემი პალატა, თეთრი პალატა. ლადოს პოეზიაში აბასთუმნის თემას დიდი ადგილი უკავია. აქ წელიწადში რამდენიმე თვეს ატარებდა. ამ დროსაც სიცოცხლის შეუპოვარი რწმენითაა სავსე მისი ნაპერწკლიანი ლექსი, უშიშარია და იმედიანი მისი ყოველი სტრიქონი. განსხვავებულია მისი სიტყვა, კილო კი ლაღი, უშუალო და ომახიანი. მეგობრისადმი გაგზავნილ წერილს მაინც ასე ასრულებს. ჩემი ფილტვების მიხედვით მე მალე უნდა მივიცვალო. აბასთუმანში ხშირად დადიოდა, ხან სამსახური უკეთებდა საგზურს, ხან დედა ყიდდა, ხანდახან ლადოს ნიფტიც გაუყიდია, ხანდახან თავისი უკანასკნელი ფეხსაცმელიც რომ საგზური ეშოვა და მიდიოდა თითქმის ყოველთვის. პული არ იშოვებაო, რაღაც ახ ძალიან ძნელიაო და მოკლედ დედა ეხმარებოდა ყველანაირად. აივანზეა გადაღებული სწორედ აი ეს სურათი და ხეივანსაც ლადოს სახელი ჰქვია. ხშირად ადიოდა ხოლმე აბასთუმანში, მაღლა ობსერვატორიაში და იქიდან გადმოხედავდა ხოლმე აბასთუმანს. სასაფლაოც აბასთუმნის სასაფლაოს შთაგონებით. კი, იქ ნახა, ყველაფერი არაფერი იქნებოდა, რომ არ არის ნაკადულიო, რომელიცო მოჩქებსო მთიდანო და ორად ყოფსო საფლავსო. და ვიცი სიცოცხლე უშიშარი და როგორც თუ სასაფლაო სიცოცხლე უშიშარი ლექსშია გამოყენებული. აბასთუმანში მიიღო ლადომ თავისი პირველი წიგნი. მისი გამოსვლა პატარა მანანამ ახარა. როგორც მამა ეძახდა მისმა ჩიტუნიამ ზეწვიამ, მისმა პაწაწინა ტელეგრაფისტმა. ტელეგრამა გაუგზავნა დედაჩემმა, მამიკო გიგზავნი შენს პირველ კრებულს ლადო გუდიაშვილის მხატვრობით, ეს დედასთვის უთქვოვია ლადოს, რომ იქნებაო შენო იცნობო გუდიაშვილსო და იქნებაო ჩემი ლექსების კრებული მან გააფორმოსო და ლადომ დახატა ეს და გამოიცა ეს წიგნი შაქრის ქაღალდზე. რა კარგი იყო ბარდნალა, ბარდნალელების ბორანი, ვარდებიანი ბარდნარი ბულბულთა ნაამბორანი, ჩემი ხორგო და მარანი, ჩემი ცეცხლი და ღადარი, სახლის წინ ნაგრი გალარი, გაფითრებული ჭადარი, ჩემი კავი და სახნისი, ჩემი თონე და ბეღელი და დედა დიასახლისი ჯანღონე გაუტეხელი, ჩემი პაწია ქოთანი დუღილით ნაქოთქოთანი. ლადო თავის უკანასკნელ სიმღერას მღეროდა. ისევ არსად ჩივილი, ისევ იმედიანი, ნაპერწკლიანი ლექსები, ისევ სიმხნევის მომნიჭებელი პოეზია, ისევ მარადიული ახალგაზრდობის თემა. დავუკარით, რომ ჭაბუკნი ვიყოთ მარად, რომ ცხოვრებამ ვერასდროს ვერ დაგვაბეროს. ჩემო ძვირფასო, ყველაზე ულამაზესო გარეგნულად და უფაქიზესო სულიერად შვილო. უზბეკეთიდან გამოგზავნილ წერილში წერდა დედა. სულ გარეთ და გაშლილ ჰაერზე მინდა ყოფნა. თითქოს მალე დავხუჭავ თვალებს და ვეღარ დავინახავ თბილისის ზეცას. ერთხელ წამოცდა თითქოს ლადოს. მეგობრებს ახლა განსაკუთრებული სინაზით უყვებოდა თავის მშობლიურ კუთხეზე, ნამკაშურის წისქვილებზე, პაპის ხელით გაჯორკილ ტახტზე თუ ზვიად საწყლურზე. ყველაზე მეტად მამის ნახვა ენატრებოდა. 1943 წლის 23 ივნისის დილას ლადოს ანიკოსთვის უთქვამს: მამა დამესიზმრა და ვიცი აუცილებლად ჩამოვალ. მართლაც ცოტა ხანში ამ ეზოს ჭიშკარი მელქისედეკ ასათიანს შეუღია და ლადოს ბინა უკითხავს. იგი ჯერ მეორე სართულზე არ იყო ასული, როცა ლადო ასათიანი გარდაიცვალა. ერთი ხელი აწია მაღლაო და მათქვაო, ეს მა იყო, მანანა იყო თუ მამაო, ვერ გავიგეთ. დაო ანიკო, რა სიტყვები უნდა გამომნახო, რომ განუგეშო? არც განუგეშებ, არა. წერდა ნიკა აგიაშვილი ანიკო ვაჩნაძეს ლადოს გარდაცვალების შემდეგ. მერე პატარა გოგოს მეხსიერებაში სასაფლაოს გზა შემოვიდა. მერე მისთვის დედმამის სიყვარულის ლეგენდა გაცოცხლდა. მერე იგრძნო ბედნიერება, ლადოს შვილობა რომ ჰქვია. მამა რო გარდაიცვალა ნათლიებად კონსტანტინ გამსახურდია, სიმონ ჩიქოვანი, ნიკა აგიაშვილი და ლადო გოდიაშვილი იყვნენ. მერე ცოლებმა მომართეს. ვაკის სასაფლაოზე დავყავდი დედას. და ჯოხს ავიღებდი ხოლმე და ჭიანჭველები იყო ძალიან ბევრი და ვკლავდი. და წამოდიო კაცო, რამდენი ხანი უნდა იყო აქ? უნდა მოვკლა, მამას შეჭამენ მეთქი, ჩავლენ და მამას შეჭამენ. და მიმატო მომოკიდებდა ხოლმე ხელს და წამომიყვანდა ეს. ერთხელ გზაში შემოგვხვდა შალვა აფხაიძე. მე 4-5 წლის ვიყავი, რა ქვია. სულ დავყავდი. გრუზავიკით მივდიოდი ხანდახან. შალვას მოუყვა დედა მამას, რომ ესე ჭიანჭველებს კლავსო და არ მოდისო. ბატონმა შალვამ თავზე ხელი გადამისვა და მითხრა: ნუ გეშინია ჩემო მანანა, ჭიანჭველები მამაშენს ვერაფერს დააკლებენ. მე მახსოვს პირველი საღამო ლადოსი, რომელიც მწერალთა კავშირში გაიმართა იქ ანა კალანდაძემ წაიკითხა ლადოსადმი მიძღვნილი ლექსი სასაფლაოს გაზაფხული. სერგო ზაქარიაძე გამოვიდა, მე პატარა ვიყავი და ხელით გადამატარეს, იცით, ესე ბევრი ხალხი იყო და პირველ რიგში აღმოჩნდი სერგო ზაქარიაძემ სასაფლაო წაიკითხა და ცრემლებით ჩამოსდიოდა და მეც ავტირდი. ქართულ პოეზიაში ლადო ასათიანის მიერ დატოვებულ სინათლეზე გურამ ასათიანი ამბობდა, რომ ეს სინათლე არასოდეს ქრება და თან უჩვეულო სითბოს გამოსცემსო. ლადო ასათიანის სტრიქონებს თითქოს ალმური ასდისო. ეს მისი მშფოთვარე სული უმღეროდა საქართველოს ლურჯი ცის თავანს და უფლის ციხესთან გაშლილ ყაყაჩოებს. პოეტთან ერთად მისი სტრიქონებიც მარადიულ ახალგაზრდებად დარჩნენ. და რადგან მერგო ვიყო პოეტი ჩემი ცხოვრებისამედ ისწერო, რადგან ამ ქვეყნად მისთვის მოვედი, რომ მხოლოდ უნდა ლექსები ვწერო, რადგან სხვა რამე სიმღერის გარდა ახლაც ვერ შველის ტკივილებს ჩემსას, მჯერა ამდიად ბუნების კართან, მე თვით სიკვდილსაც გარდა ვქმნი ლექსას და გარდაქმნა კიდევაც. ეს მარად ჭაბუკად დარჩენილმა ლადო ასათიანმა თავისი დაუღალავი სიმღერით შეძლო. ყმაწვილურმა ლოცვის ძალამ გადარაზა სიკვდილის კარი და მარადიული ჭაბუკურით რთოლვაც ყველას გადაედო. მერე კი ლადოს მზიური სულის ანარეკლით განათდა მისი გულიდან მოწყვეტილი და ლექსებად დაღვრილი გრძნობები და ამ ლექსად ქცეული კაცის ფიქრებიც მარადიულ საფიქრალად იქცა.